გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყობის პირდაპირ ეთერში გადაცემას გავუწყობი მე მარიამ ტაკიძე. შემდეგი 45 წუთის განმავლობაში სამ ჰეშთეგს მიმოვიხილავთ ნატოს მინისტერიალი ბუქარესტში თემაზე დავით ძიძიშვილს გავესაუბრებით, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებისა და ქალების სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა ვრცელ რეპორტაჟში შემოგთავაზებთ, ფემიციდი, ქალთა მიმართ ძალადობა, საზოგადოებრივი და პოლიტიკური ნება სოლიდარობასა და ცვლილებებისთვის თემატური ინტერვიუ იურისტთან გვანცა ხონელიძესთან ჩავწერეთ, რომელსაც გადაცემის მესამე ნაწილში შემოგთავაზებთ. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშთეგის ფეისბუქ გვერდზეც შეგძლიათ, აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი პირველ ჰეშთეგს უფრო ვრცლად გაგაცნობთ. სხვადასხვა ადგილობრივი თუ საერთაშორისო კვლევის თანახმად, სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა, ასევე ამ მხრივ არსებული უფლებები და ამ საკითხზე ცოდნის გაზიარება ვერ იმსახურებს სათანადო სივრცესა და ყურადღებას ჩვენს რეალობაში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებისა და ქალების სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობასა და უფლებებს. უფრო ვრცლად ინფორმაციას შემდეგი სიუჟეტიდან გაიგებთ. სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა ადამიანის ჯანმრთელობის უფლების მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილად ითვლება. თუმცა ამ თემაზე საჯარო დისკუსია ერთგვარად ტაბუირებულია. სტიგმა, ორმაგი დისკრიმინაცია, სტერეოტიპული მიდგომები და ბარიერები კიდევ უფრო ძლიერდება მაშინ, როდესაც საქმე ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებისა და ქალების სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობას. საქართველოში ნახავთ, რომ არც ერთი საავადმყოფო, არც ერთი სერვისი არ არის მისაწვდომი შეშმო ქალებისთვის. გინეკოლოგიური კაბინეტები, მამოლოგიური კაბინეტები, სკრინინგები, რომელშიც როგორც ქალი ერთვება პროგრამულად 25 წლიდან ზევით ქალები, მათ შორის შეშმო ქალები, რა თქმა უნდა, ნახავთ, რომ მათთვის ხელმოსაწვდომი არ არის. ანუ გამოდის, რომ სახელმწიფო უამრავ ფულს ხარჯავს რაღაც მომენტში ქალთა ჯანმრთელობისთვის, სიმსივნეს პრევენციისთვის, მაგრამ შეშმო ქალები ვერ იღებენ ამ სერვისს. დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რატომ რაღაც შეშმო ქალებს არ გააჩნიათ სქესი, მათ ქალთა მოძრაობაშიც ვერ ნახეს თავისი ადგილი, არა მარტო ფართე საზოგადოებაში, ზოგადად ძალიან იშვიათად ნახავთ, რომ ზოგადად ქალთა საკითხებზე შეშმო ქალიც იყოს ჩართული. სექსუალური ძალადობის შემთხვევები ძალიან ხშირია ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ქალების მიმართ და ასევე მენტალური შეზღუდვის მქონე ქალების მიმართ. ხშირ შემთხვევაში შეიძლება მენტალური შეზღუდვის მქონე ადამიანმა ვერც დაიდენტიფიცირდეს, რომ მოხდა მის მიმართ ძალადობა და ეს სახელმწიფო სამწუხაროდ არ აქვს ამ მიმართულებით სწორი და მკაცრი პოლიტიკა. როგორც გითხარით, ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ქალების შემთხვევაში მიმართვის დროსაც არ ხდება დროული და სწორი რეაგირება, იმიტომ რომ რადგან მას აქვს ფსიქოსოციალური საჭიროება, ანუ არ უჯერებენ, ეს ხშირი ფაქტია. საფრთხე არის ის, რომ შეშმო ქალს თუ არ გავაძლიერებთ ეკონომიკურად, უფლებრივად, არის იმის საფრთხე, რომ ყოველთვის მშობლები არ ეყოლებათ, ხო? და დარჩნენ მეზობლების ნათესავების ამარა. და შესაბამისად გვაქვს ესეთი ფაქტები, სადაც ილახება, ასე ვთქვათ, ქონებრივი უფლებები ძმის მიერ, ოჯახის წევრების მიერ. არის თბილისში ცხოვრობს ერთი ქალი, რომელიც გამოაგდეს უბრალოდ სახლიდან და მემკვიდრეობაც კი ვერ მიიღო და ის არის საფრთხე, რომ ეს ადამიანი უბრალოდ დაიკარგნონ, უბრალოდ სადღაც ინსტიტუციაში შეიძლება ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ არავის არ უნდა მათზე ზრუნვა და იმის უნარი არ აქვთ, რომ თვითონ გაძლიერდნენ. და ყველაზე დიდი საფრთხე ის არის, რომ ჩვენ კარგავთ მოქალაქეებს, პოტენციალს, რომელსაც შეუძლია ჩვენი ქვეყნის შენებაში შეიტანოს საკუთარი წვლილი, უბრალოდ გასუსვამთ მათ და ანუ გავიწყდება. დახურული ტიპის დაწესებულებების გაუქმება აუცილებელია და აუცილებელია ამ ქალების ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებრივ ცხოვრებაში. სანამ დახურულ ტიპის ორგანიზაციებში ცხოვრობენ შეშმო ქალები, მანამდე ვერ დავიცავთ სათანადოდ მათ უფლებას, იმიტომ რომ მინიმუმ ჰიგიენური საშუალებებიც კი არ მიეწოდებათ იმ დოზით, რადოდესაც სჭირდებათ. და ხდება იძულებითი აბორტები, იძულებითი სტერილიზაცია მედიკამენტოზური და ეს სავალალო მდგომარეობამდე მიგვიყვანს საბოლოო ჯამში.
თემის მნიშვნელობიდან გამომდინარე აჭარის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობლების კავშირმა ორგანიზაციებთან ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის და კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თანამშრომლობით ინტელექტუალური შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონათა და ქალთა გაძლიერების პროექტზე იმუშავა. პროექტი 50 ქალს და 200-მდე ოჯახის წევრს მოიცავდა. სამწუხარო რეალობა იყო ის, რომ ვერ ვიპოვე საქართველოს მასშტაბით, არა მარტო აჭარის მასშტაბით, ვერ ვიპოვე საქართველოს მასშტაბით სექსოლოგი, ვინც უშუალოდ ჩვენც მოგვაწვდიდა ინფორმაციას და აქვს გამოცდილება მუშაობის შეშუმ ქალთან ან პირთან ზოგადად. გამოიკვეთა ის, რომ მშობლები მიმართავენ ნევროლოგებს, ფსიქიატრებს, როდესაც არის სექსუალური მოთხოვნილებიდან გამომდინარე ქცევის სირთულე ან პერვაზიული აშლილობა და ხდება მედიკამენტოზური ჩარევა, რაც არასწორია ხშირად. ამ დროს უნდა მოხდეს მასტურბაციული ქცევის დასწავლა, სად შეიძლება, სად არ შეიძლება, ასევე პირადი ჰიგიენა, რისკი, არა მარტო საქართველოს, აი სხვადასხვა ქვეყნის კვლევებით რომ ნახე, რისკი სექსუალური ძალადობის ინტელექტუალურ შეშუმ შემთხვევაში უფრო მაღალია ვიდრე ტიპური განვითარების მქონე ქალებში, ну იმის გამო რომ ძალადე ამას კარგად იყენებს, სათავისოდ იყენებს ასე რა ვთქვათ. და მნიშვნელოვანია იცოდეს საკუთარი სხეულის შესახებ, კონდეს აღქმა საკუთარი სხეული, სად შეიძლება შეეხონ, არ შეეხონ, ან თვითონ სად არ უნდა შეეხოს, რომ ვიღაცას ვიღაცის პირადი საზღვარი არ დაარღვიოს. მნიშვნელოვანი არის ამ დროს ოჯახების გაძლიერება, მხარდაჭერა და ინფორმირება, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და იმის ცოდნა, რომ მათ შვილს, ოჯახის წევრს დაიქნება ეს თუ არა აქვს მნიშვნელობა ძმა, რომ აქვს უფლება შექმნას ოჯახი და იცხოვროს იმასთან ერთად, ვისაც თვითონ გადაწყვეტს. რა თქმა უნდა, ეს სრულწლოვანი საქმე და შესაბამისად, როდესაც იქნება მზაობა და როდესაც არ ხედავს, რომ ეს ჯანსაღი ურთიერთობა, მან ხელი უნდა შეუწყოს პირიქით და არა შეუშალოს იმის გამო, რომ რაღაც ტიპის შეზღუდვა აქვს თავის შვილს. გავიხსენებ ერთ-ერთ შეხვედრაზე ერთ-ერთი ქალბატონის კომენტარს. იყო სპეციალისტი, არ იყო მშობელი, თუმცა ყავდა ტიპური განვითარების მქონე ორი გოგონა შვილი და ექონდა ესეთი შეხედულება, რომ გინეკოლოგთან როგორ მივიყვან ჩემ შვილს, მერე მეზობელი რა სიტყვის. საზოგადოების ანუ საზოგადოების შეხედულებები ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, სხვა რა სიტყვის, რას გააკეთებს და რეალურად ამ დროს ის პერიოდი, რაც მნიშვნელოვანია მათთვის, საკმაოდ იზრდება და თან ხშირად არის ის ბარიერებიც, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს არ აღიქვამენ ის, ვინც შეიძლება რომ შემიყვარდეს ან მასთან მქონდეს ურთიერთობა, შეუძლებელია რომ მასთან მან შექმნას ოჯახი, ხშირად ასე აღიქვამენ ხოლმე, რაც ქმნის ძალიან დიდ ბარიერს რეალურად და განსაკუთრებით ინტელექტუალური შეზღუდული შესაძლებლობის შემთხვევაში ბავშვებადაც კი აღიქვამენ და მოიაზრება, ის ჩემი ბავშვი 27 წლის გახდა და იქ უკვე ის, რომ მისი შვილი 27 წლისა და ზრდასრულია და შესაბამისად მიუხედავთ იმისა, რომ აქვს რაღაც ტიპის შეზღუდვა, 27 წლის ასაკის მოთხოვნილებები აქვს ბიოლოგიურად, ამას არ აკავშირებენ. პრობლემის დასმა არის პირველ რიგში, რომ ეს პრობლემა ქვეყანაში, რომ არ გვაქვს სერვისები, რომელიც უზრუნველყოფს ინფორმაციის მიწოდებას, არა მხოლოდ შეშუმ პირებთან, არამედ ტიპური განვითარების მქონე ბავშვებსაც არ აქვთ ინფორმაცია ჯანსაღი სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ. შეიძლება საერთოდ არ კონდეს გოგონას ან ადამიანს სექსუალური ცხოვრება და არც სურვილი ამის, თუმცა მნიშვნელოვანი ამ ინფორმაციის ცოდნა იმისათვის, რომ სექსუალური ძალადობისგან დაიცვას თავი. იყო შემთხვევები, რომ აი თურმე მე რო ავტობუსში ასე მეკცეოდა ის კაცი, ესე იგი ჩემზე სექსუალურად ძალადობდა, მე მავიწროვებდა. და მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის ცოდნა მათთვის, რომ არ მოხდეს სექსუალური შევიწროვების ან ძალადობის მსხვერპლები. არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი კვლევა და გამოცდილება მოწმობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებსა და ქალებს არ მიეწოდებათ ინფორმაცია მათი სექსუალური და რეპროდუქციული უფლებების შესახებ. ინფორმაციის არქონა, პირადი სივრცის იგნორირება, გოგონებისა და ქალების სურვილებისა თუ ინტერესების უგულებელყოფა, სერვისების ხელმიუწვდომლობა, სამედიცინო პერსონალის მხრიდან მცდარი რწმენა წარმოდგენები, მგრძნობელობის დაბალი ხარისხი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემისთვის რეპროდუქციული და სექსუალური უფლებების მხრივ გარემოს უფრო მეტად უთანასწოროსა და საფრთხის შემცველს ხდის. ასეთ დროს ისევ მშობლები ერთიანდებიან, ისევ მშობლები ცდილობენ საკუთარი შვილებისთვის დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებასა და გარემოში არსებული რისკების შემცირებას.
ჩვენთვის შუშუმ თემისთვის მით უმეტეს ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე მიმართულებით ეს თემა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ხშირი შემთხვევებია, როდესაც ვერ ხდება იდენტიფიცირება ძალადობის ფაქტების. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემი შვილის დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხი გაიზარდოს. და მის ცხოვრება იყოს ღირსეული და თანაბარი თანატოლებთან მიმართებაში. ყველა დედის და მშობლის ფიქრი მიდის იქამდე, თუ რა იქნება მის შემდეგ. ამიტომ ძალიან ბევრი მუშაობა გვჭირდება ჩვენ მშობლებს, ჩვენ შვილებთან, რომ რაღაცა დამოუკიდებლობის ხარისხს მივაღწიოთ, რაღაცა შედეგი რომ დავდოთ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამაში ხელისუფლება ვერ გეხმარება იმ დოზით, რა დოზითაც ეს არის საჭირო. ეს თემა უნდა ისწავლებოდეს, უნდა დაიწყოს ამ თემაზე საუბარი საზოგადოება უფრო გახსნილად, რომ არ ხდებოდეს მსგავსი ძალადობის ფაქტები, რადგან აქ ორი მხარეა რეპროდუქციული განათლება, რაც მოიცავს იმას, რომ ვთქვათ, ქალი იყოს როგორც ქალი, გააჩინა შემდეგ შვილი და ასე შემდეგ, მაგრამ ხშირ ეს უკავშირდება მეორე მხარესაც. აი ვთქვათ, თუ ქალმა არ იცის პირადი საზღვრები, არ იცის როგორ დაიცვას თავი მოძალადისგან, ამ შემთხვევაში ამ თემაზე აუცილებელია მასთან ვისაუბროთ მისთვის გასაგებ ენაზე. ამიტომ თუ ამას არ გააკეთებს ან სკოლა, ან კონკრეტული პასუხისმგებელი სტრუქტურა, ამას ვაკეთებთ პროექტის ფარგლებში ის ხალხი, ვისაც ვისი ინტერესიდანაც ეს გამოდის, ხო? აი ჩვენი შვილების ინტერესი, ჩვენი ინტერესია, რომ ჩვენი შვილები იყოს დაცული. გარდა ამისა, საზოგადოებას და ხელისუფლებასო თავი დავანებოთ, ოჯახებშიც კი ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე ქალბატონს ყავდეს შვილი, იყოს მეუღლე და იყოს დედა. როგორც უფლება დამცველები აღნიშნავენ, მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს ხელი მიუწვდებოდეთ მათი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვან სერვისებზე, ყოველგვარი საჭიროების გათვალისწინებით და ასევე გარემოზე, რომელიც იქნება ჯანსაღი, ღირსეული და უსაფრთხო, შესაბამისი ინფორმაციითა და თავისუფალი არჩევანის უფლებით გამტკიცებული. 29-30 ნოემბერს ბუქარესტში ნატოს მინისტერიალზე წევრი და პარტნიორი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბნენ. რუსეთის ომი უკრაინაში, ნატოს პოზიცია, დახმარების ახალი ფორმები და ვითარება რუსეთის მეზობელ ქვეყნებში. ძირითადად სწორედ ამ საკითხებს მიეძღვნა ნატოს მინისტერიალი. ღონისძიებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილიც ესწრებოდა. საქართველოსთვის კვლავ დაიგეგმა პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერა, თუ რა იგულისხმება მხარდაჭერაში და როგორია უსაფრთხოების გამოწვევები ნატოს დღის წესრიგში. თემას უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ დავით ძიძიშვილთან ერთად, ის სამართლისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის კომუნიკაციისა და საინფორმაციო პოლიტიკის მიმართულების მკვლევარია. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის, თემი დაინტერესებისთვის. დავით, საუბარი უნდა ვისაუბროთ ზოგადად აღნიშნულ საკითხებზე და ერთ-ერთი მთავარი იყო და ნატოს სახელმწიფოებმა პირობა დადეს, რომ გააძლიერებენ უკრაინის მხარდაჭერას, თუმცა დასაწყისისთვის ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს როლი, შესაძლებლობები და შანსები და შესაბამისად დავიწყოთ მიმოხილვა, თუ რა მოლოდინები იყო წინასწარ, რა შედეგი დადგა საქართველოსთვის და რა ითქვა ერთგვარად ისევ და ისევ შანსებსა და შესაძლებლობებზე. ხო, სამეთი ძალიან საინტერესო გამოვიდა, მინისტერიალი უფრო სწორად ძალიან საინტერესო გამოვიდა იმ კუთხით, რომ ამ მინისტერიალზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს და მათ შორის იმ სახელმწიფოებს, რომელსაც ხანდახან რუსული პროპაგანდა ასე ხას უსვამს ხოლმე, რომ ისინი არ არიან ერთსულოვანი და ვთქვათ არ არიან რაღაცა საერთო პოზიციაზე შეჯერებული უკრაინასთან მიმართებაში. ყველა სახელმწიფოს დაიფიქსირებინა საკუთარი პოზიცია და ეთქვა, რომ ნატო არის უკრაინასთან, ნატო კვლავ გააგრძელებს უკრაინის მხარდაჭერას, სამხედრო დახმარების აღმოჩენას და იქამდე გაგრძელდება ეს პროცესი, სანამ საჭირო იქნება და ეს გზავნილი ცალსახად წამოიღო უკრაინამ ამ მინისტერიალიდან. გარდა ამისა, მინისტერიალი მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ მინისტერიალმა
კვლავ აღნიშნა და ხაზი გაუსვა ნატოს პარტნიორი სახელმწიფოების მხარდაჭერის მნიშვნელობას და მათ შორის აღნიშნა საქართველოს როგორც რუსეთის მიერ ოკუპირებული ან ფრაგმენტულად ოკუპირებული სახელმწიფოს მიმართ მისი მხარდაჭერის აუცილებლობა და რაც მთავარია ამ მხარდაჭერის გაძლიერების აუცილებლობა, რაც ასევე მნიშვნელოვანია და როგორც წესი ასეთი ტიპის გზავნილები ძალიან მცირე დროში აისახება ხოლმე მერე კონკრეტულ ქმედებებში და კონკრეტულ ნაბიჯებში, როცა ნატოს წევრი ცალკეული სახელმწიფოები ან მთლიანად ალიანსი იღებს პასუხისმგებლობას ცალკეული მიმართულების გაძლიერებაზე თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორის და ამის არაერთი მაგალითი გვაქვს წლების განმავლობაში, როცა ასე კონკრეტულ მინისტერიალზე და შემდეგ უკვე სამიტებზე მიღებული გადაწყვეტილებები, ანუ მინისტერიალზე ესე მიღებული რაღაცა პოლიტიკური განცხადება ქცეულა მერე უკვე სამიტზე კონკრეტულ ბენეფიტად და მოუტანია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების სისტემისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შედეგები. ამიტომ ცალსახად მნიშვნელოვანი იყო მასში საქართველოს სახელმწიფოს წარმოდგენა საგარეო მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე და ცალსახად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ აღინიშნა კიდევ ერთხელ, რომ საქართველო არის ნატოს პარტნიორი სახელმწიფო ამ რეგიონში და არა მხოლოდ და იგი და ნატო იქნება საქართველოს გვერდით საჭირების შემთხვევაში, თუმცა იქ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ კონკრეტულად ამ მინისტერიალზე უფრო მეტი მოლოდინი არსებობდა უკრაინასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, და ეს ლოგიკური მოლოდინიც იყო და რა თქმა ეს მოლოდინები გამართლდა და არ ყოფილა რაღაცა საკითხი, რომელზეც ვთქვათ უკან დაიხია რომელიმე მხარე, ვთქვათ. დავით, აუცილებლად ვკითხავთ უკრაინაზეც, თუმცა საუბრის დასაწყისში ასევე თქვენ პროპაგანდა ახსენეთ და მნიშვნელოვანია ამ მხრივაც მიმოვიხილოთ მსგავსი შეხვედრები მინისტერიალი, რადგანაც ერთგვარად მომძლავრებულია ანტიდასავლური მესიჯები და განწყობები საზოგადოებაში. გასული ბუქარესტის სამიტი 2008 წლის საქართველოსთვის ერთგვარად ასოცირდება დაპირებასთან და არა ვთქვათ მაპთან ან კონკრეტულ ნაბიჯებთან, რამაც მაშინ ერთგვარი იმედგაცრუება გამოიწვია საზოგადოებაში და ეს საყურადღებოა სწორედ ამ ანტიდასავლურ განწყობებზე თამაშით, პროპაგანდით და ასე შემდეგ. ამჯერად როგორ იმუშავებს პროპაგანდა, რა მოლოდინებია, უკვე შეიძლება იყოს კიდეც გარკვეული ტენდენციების შესამჩნევი და სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის გარკვეულწილად უფრო მეტად ხელშესახები გადაწყვეტილებები საქართველოსთვის. აი ამ მოსაზრებებს როგორ შეიძლება და მსგავს პროპაგანდას რა და რა ფორმით და როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ? კი ბატონო, უნდა აღვნიშნოთ ნამდვილად, რომ ბუქარესტის 2008 წლის სამიტის შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა ჩვენი ქვეყნისთვისაც, მათ შორის და ამ სამიტზე მიღებულმა შედარებით, მოდი ასე ვთქვათ, რბილად, რომ ვთქვათ, არათამამმა გადაწყვეტილებებმა ნატოს მხრიდან რუსეთს მაშინ გაუხსნა ხელფეხი, ასე მიიჩნევს ამას ბევრი ქართველი და არა მხოლოდ ქართველი დასავლელი მკვლევარიც და ამბობს, რომ ნატო მაშინ გაცილებით უფრო ხისტი უნდა ყოფილიყო თავის პოზიციაში და შეიძლება ბევრი რამ თავიდან აგვერიდებინა, თუმცა ეს უკვე ისტორიის ნაწილია და ახლა უნდა აღვნიშნოთ ის, რაც ამის შემდეგ მოხდა და ცალსახად ამის შემდეგ თითქმის ყველა ასეთი მინისტერიალი იქნება თუ სამიტი ნატოსი რაღაც ტიპის გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებს ხოლმე საქართველოსთან მიმართებაში. ეს გადაწყვეტილებები შეიძლება ბუნებრივი არ არის ის, რაც ჩვენ გვინდა, არ არის ვთქვათ მაგალითად მაპი და არ არის მით უმეტეს წევრობა, თუმცა ამ სწორედ ამ დაპირების 2008 წლის დაპირების ხელშესახების შედეგია მაგალითად ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, ხო, რომელიც თავისი მიმართულებებით და თავისი ამ მიმართულებების შესრულების ნაწილში ნატოს მხარეს ჩართულობით ძალიან მნიშვნელოვან ბაზის ქმნის იმისთვის, რომ საქართველო იყოს გაცილებით უფრო ახლოს ნატოსთან და ბევრი მიმართულებით დაწყებული არის ინსტიტუციური განვითარებიდან დამთავრებული საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობის განვითარებით ნატო გას საქართველოს გვერდით ამ კუთხით. პრობლემა ნამდვილად არის პროპაგანდაში, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთი მინისტერიალების და სამიტების წინ პროპაგანდა ცდილობს, რომ რუსული პროპაგანდა ამ შემთხვევაში ცდილობს, რომ მოლოდინი მაქსიმალურად ზემოთ აწიოს და შემდეგ ამ მოლოდინების გაუმართლებლობის გამო გამოიწვიოს მოსახლეობის რაღაც ნაწილის ფრუსტრირება და ჩნდება ხოლმე შემდეგ ნარატივები, რომ მაინც არ გვიღებენ, მაინც არ მიგვიღებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ მნიშვნელოვანია, რომ ყველა უწყება დაწყებული საჯარო უწყებებით, რომელსაც ეს პირდაპირ
დაპირევალებად დამთავრებული იმ ორგანიზაციებით, რომლებიც აქტიურად მუშაობენ საქართველოში ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსის მხარდაჭერაზე, ამ მოსახლეობას არ დავიღალოთ მარტივად, რომ თქვა და მოსახლეობას ავუხსნათ და განუმარტოთ რა პროცესში იმყოფება ახლა ჩვენი სახელმწიფო, რა ბენეფიტებს ვიღებთ მათ შორის ნატოსგან და რატომ არ არის ეს ესეთი სტაგნაციური ვითარება, რატომ არის ეს რეალურად განვითარებადი ვითარება. ბუნებრივია იმ ტემპით არა რა ტემპითაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ვსურს რომ ეს ვითარება მიმდიოდეს წინ, თუმცა ერთი რაც ზუსტად ვიცით და ის აღნიშნოთ შეიძლება, ეს არ არის სტაგნაცია და მუდმივად როცა პროპაგანდა საუბრობს იმაზე, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობები ერთ ადგილას არის გაყინული, მუდმივად არის საჭირო იმის აფიშირება, იმის ტირაჟირება და იმაზე საუბარი, თუ რას იღებს საბოლოო ჯამში საქართველო ნატოსგან და რა არის ის, რასაც წინ მიყავს ამ წუთას ეს ურთიერთობები და ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი რამ კეთდება და ამის ხო ესე რა ქვია, არ დანახვა ჩვენი მხრიდანაც პრინციპში ხელს უხსნის, არ დანახვა რა, არ აღნიშნა ჩვენი მხრიდანაც ხელს უხსნის როგორც წესი რუსულ პროპაგანდას. შესაბამისად პროპაგანდა ახლა შეეცდება, რომ თქვას, რომ ამ კუთხით არაფერიც არ შეცვლილა, უკრაინა იყო ფოკუსში, თუმცა უკრაინასაც დიდი არაფერი არ მიუღია და თქვას, რომ ხო, რუსეთმა კიდევ ერთხელ თქვას, რომ ნატოს წევრი სახელმწიფოები ახლა მას კი ებრძვიან, მათ ანუ რუსული პროპაგანდა ხო ამას ამბობს, რომ ის უკრაინას კი არ ებრძვის, ნატოს ებრძვის, ხო? ის ხაზი გააგრძელონ პროპაგანდისტული, მათ შორის ამ ნარატივს საქართველოშიც ინტენსიურად ავრცელებენ, რომ რეალურად ახლა რუსეთი უკრაინას კი მოერეო და მაგრამ აი ნატო ამ კონფლიქტში ჩართული და ამის პარალელურად უსირცხულოდ ისევ მოიტყვონ და თქვან, რომ ვერც საქართველო, ვერც მოლდოვა, ვთქვათ, ხო, ვერც უკრაინა და ვერც სხვა პარტნიორები, რომლებიც ნატოსთან ძალიან აქტიურად არიან ჩართული პროცესებში, ვერ გახდებიან ნატოს წევრები, იმიტომ რომ რა მიზეზებსაც როგორც წესი თვლიან, ახლა არ მინდა მიზეზების ტირაჟირება მოვახდინო, იმიტომ რომ ისედაც ხშირად არის ხოლმე ამაზე საუბარი და განსაკუთრებით იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაცა ნარატივების გამავრცელებელი ვიყო. არ გავამყაროთ მაშინ დავითეს მესიჯები. ხო, არ ვიტყვი ამიტომ ამ ნარატივებს თქო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ პროპაგანდასთან ბრძოლის კუთხით ამ მინისტერიალზე საკმაოდ საინტერესო მიმართულებები იქნა გაჟღერებული და მათ შორის გაიზრდება, როგორც ვთქვა, ნახე, გაიზრდება სწორედ ამ მიმართულებით, ანუ რუსეთის აი ამ ანტიდასავლური პროპაგანდისტული ნარატივის დამარცხებასთან დაკავშირებული აქტივობები, როგორც ნატოს მხრიდან, ასევე გაიზრდება ეს აქტივობები პარტნიორ სახელმწიფოებში და მათ შორის დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოშიც. და რაც შეეხება დავით ასევე უკრაინასთან მიმართებით და რუსეთის ომზე უკრაინაში არაერთი განცხადება გაკეთდა პირველი პირებისგან მინისტერიალზე, ასევე იმყოფებოდა მინისტერიალზე უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი დმიტრო კულება. შესაბამისად პირადად თქვენთვის რა იყო საგულისხმო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია უკრაინასთან მიმართებით, რაც მინისტერიალზე გაჟღერდა? ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და საგულისხმო ინფორმაცია, რამაც გამოჟონა მინისტერიალიდან, ეს იყო პატრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემებთან დაკავშირებით წამოჭრილი დისკუსია, რაც როგორც წესი და როგორც პრაქტიკა მაჩვენა ბოლო პერიოდში, როგორც კი ასეთი ინფორმაცია ჟურნალს ხოლმე, რომ განიხილებოდა საკითხი გარკვეული ტიპის შეიარაღების სახეობების გადაცემაზე უკრაინასთან მიმართებაში, ძალიან მალე ეს იქცევა ხოლმე რეალობად და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვითარებაში, რომელშიც ახლა უკრაინა იმყოფება, მან მიიღოს ისეთი მძლავრი საჰაერო თავდაცვის სისტემა, როგორც პატრიოტია. გარდა ამისა, აქ მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ ნატოს წევრმა სახელმწიფოებმა ძალსახად დააფიქსირეს საგარეო საქმეთა მინისტრთან კომუნიკაციაშიც და ერთობლივ განცხადებაშიც, რომ ისინი ამ შემთხვევაში ბოლომდე იქნებიან უკრაინის გვერდით, რადგან ვიღაცებს, მათ შორის ექსპერტებს, მკვლევარებს და ალბათ რუსეთში მცხოვრებ ადამიანებსაც, რომლებიც ჩართული არიან აქტიურად რაშიზმის გავრცელებაში, გაუჩნდათ შეგრძნება, რომ ახლა არის დრო, როცა უკრაინა შეიძლება აიძულოს ვინმემ, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და ამ მიმართულებით მოკლედ აქტიურად განიხილოს რუსული მედია სხვადასხვა შესაძლებლობებს. და ამ მინისტერიალზე ცალსახად ვიხილეთ, რომ ამას დასავლეთი არაპირებს, ის არაიძულებს არავის, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და პირიქით ნატო ამ შემთხვევაში დგას უკრაინული ხალხის, უკრაინის მთავრობის გვერდით და იქნება მანამ, სანამ ეს საჭიროა, როგორც ბრიტანეთის
ახალგა არჩევანმა უკვე ახალგა არჩევანმა თუმცა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა რომ უკრაინის გვერდით ისინი იქნებიან მანამ სანამ ამის საჭიროება იქნება და ისინი ხო და ეს ცალსახად იყო ის მესიჯი შეტყობინება რომელიც მოდიოდა ამ შემთხვევაში ამ მინისტერიალიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯია რადგან ერთია რომ თავრობები ერთმანეთთან ლაპარაკობენ და ვთქვათ უკრაინის პრეზიდენტთან კომუნიკაცია, უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან კომუნიკაცია ყოველდღიურ რეჟიმში აქვთ დასავლელ პარტნიორებს, თუმცა მეორეა რომ მოსახლეობას ჭირდება ხოლმე საჯარო განცხადებები და აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები განსაკუთრებით მინისტერიალებზე მიღებული ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, გაჟღერებული ასეთი ტიპის პოზიციები მნიშვნელოვანია იმისთვის რომ მოსახლეობაც იყოს ძლიერად იყოს მხარდამჭერი ამ პროცესისა, უკრაინის თავდაცვის პროცესისა და გარდა იმისა რომ ერთი არის უკრაინელ ხალხს რომ ჭირდება ეს განცხადებები ახლა და მეორეა ის რომ ამითი ფიქსირდება რომ დასავლურ საზოგადოებაში როგორც წესი დასავლური მთავრობების საზოგადოების სარკეა და გამოხატავს იმ პოზიციას, აპოზიციას საზოგადოებას უკავია კონკრეტულ ქვეყნებში და ცალსახაა რომ მინისტერიალზე გამოჩნდა რომ დასავლური საზოგადოება დგას უკრაინული ხალხის გვერდით, არა მხოლოდ მთავრობები, არამედ საზოგადოებები, იმიტომ რომ ასეთი აქტიური მხარდაჭერა იმ სისტემებზე საუბარია, რაც გავაჟღერეთ წეგან, ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ადამიანები სადარიან იმისთვის, რომ ბოლომდე დაიცვან უკრაინა ამ კონფლიქტში, ამ ომში. დავით, რაც შეეხება სარაკეტო სისტემა პატრიოტის გადაცემას, ამას რუსეთიდანაც გამოეხმარდნენ, მაგალითად მედვედევის განცხადებით, თუ ნატო უკრაინას პატრიოტის სისტემებს მიაწვდის, გადაექცევა მათი ძალების სამიზნედ, შესაბამისად დიახ, შესაბამისად საუბრის ბოლოს მიმოვიხილოთ ერთგვარად კონკრეტულად როგორც ეს განცხადება, ასევე ის უსაფრთხოების მხრივის გამოწვევები, რაც ნატოს წინაშე არის აი ბოლო თვეების განმავლობაში მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. კი ბატონო, და დავიწყოთ მედვედევის ამ განცხადებით. მედვედევი ის კაცია რომელიც მანამდე ამბობდა რომ თუკი დასავლეთი მიაწვდეს უკრაინას იარაღს, მაშინ ამ იარაღის კონვოი შეიძლება იქცეს რუსეთის ლეგიტიმურ სამიზნედ და იმუქრებოდა რომ პოლონეთის და რუმი პოლონეთის ტერიტორიაზე პრინციპში და არა მხოლოდ პოლონეთის სხვა ნატოს წევრი სახელმწიფოების ტერიტორიაზე ბომბებს ჩამოყრიდა რუსეთი იმისთვის რომ უკრაინამდე იარაღი არ მისულიყო, თუმცა აგერ უკვე ნათლად ვხედავთ 24 თებერვლიდან მოყოლებული დღემდე რომ უკრაინა იღებს დასავლურ შეიარაღებას, იღებს სახმელეთო გზებითაც და რუსეთი საპასუხოდ ვერაფერს აკეთებს, ვერაფერს აკეთებს, ღია თვითონ არა არაფერს, არამედ ვერაფერს აკეთებს იმისთვის რომ აიძულოს დასავლეთის სახელმწიფოები რომ უკრაინას შეიარაღება არ გადასცენ, ხო? და თუკი უკრაინა მიიღებს პატრიოტის სისტემებს, მაშინ მესმის ბუნებრივია რომ სამხედრო თვალსაზრისით შეიძლება გახდეს სამიზნე, რაც ლოგიკურია, თუმცა მეორე ამბავია რომ რუსული რაკეტა პატრიოტის წინააღმდეგ ამ დაპირისპირებაში მე ცალსახად პატრიოტის მხარეს ვიქნები, იმიტომ რომ ყველა სხვა შემთხვევაშიც მაგალითად ამერიკული ჯაველინი რუსული ტანკის წინააღმდეგ ამერიკული ჯაველინი იგებს, ისევე როგორც სტინგერები რუსული ვერტმფრენების წინააღმდეგ სტინგერები იგებენ. ჯერჯერობით დასავლური სისტემები ამარცხებენ რუსულ სისტემებს ყველა კომპონენტში, ამიტომ აქაც ვიქნები პატრიოტის მხარეს და ვიტყვი რომ კი ბატონო, რუსეთ შეუძლია გაუშვას თავისი რაკეტა პატრიოტის მიმართულებით, მაგრამ ეს უცხო არ ნიშნავს იმას, რომ ეს რაკეტა გაანადგურებს პატრიოტს და პატრიოტი არ გაანადგურებს ამ რაკეტას, ხო? საჰაერო თავდაცვის სისტემის ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ სარაკეტო სისტემებთან ბრძოლაც არის. ამიტომ მედვედევს ხო შეუძლია ეს თავისი რაღაცა რაშისტული იდეები აშღეროს, პერიოდულად ჭირდება რაღაცა ურგება როლისა, რომ მას შეუძლია მუშტები იქნიას, თუმცა აგერ ვხედავთ რუსული არმიის წარმატებას უკრაინის ტერიტორიაზე და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ისეთივე წარმატებით დაიხევენ უკან, როგორც დაიხიეს მაგალითად ხერსონის მიმართულებიდან და ასევე წარმატებით გავრენ მარიუპოლიდან, დონეცკიდან, ლუგანსკიდან და ყველა იმ ტერიტორიიდან, ხო, და რა თავარია მოხდება ყირიმის დეოკუპაცია საბოლოო ჯამში რუსეთის ფედერაციის, ხო, ჯარები დატოვებენ უკრაინის ტერიტორიას და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. ამ მიმართულებით მოკლედ მუშაობა გრძელდება და მედვედევის განცხადება ამას ბუნებრივია ვერ შეაფერხებს, რაც შეეხება ზოგადი უსაფრთხოების გარემოს უკრაინის წინაშე მდგომი პრობლემები, ხო, ნაწილობრივ ნატოს წევრ სახელმწიფოების პრობლემებად იქცა
აგერ პოლონეთთან მიმართებაში მათ შორის და ეს ასია, თუმცა უნდა აღინიშნოს აქ, რომ აქაც ნატომ აჩვენა, ნატომ და დასავლურმა საზოგადოებამ აჩვენა თავისი ესეთი ზომიერი მოზომილი პოლიტიკის მნიშვნელობა და გვაჩვენა, რომ ისინი განსხვავებით რუსეთის ფედერაციის ხელისუფლებისაგან არ არიან ის ადამიანები, რომლებიც მესამე მსოფლიო ომზე პასუხისმგებლობას აიღებენ და გაწირავენ სამყაროს მესამე მსოფლიო ომისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი იყო ეს, რომ დასავლეთი არ იმოქმედებს ცხელგულზე, დასავლეთი არ გააკეთებს განცხადებებს ცხელგულზე და მაქსიმალურად ეცდება, რომ აიიდოს თავიდან კონფლიქტის გადადინება ნატოს წევრ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ ეს გასაგებია ყველასთვის, რას ნიშნავს. ხო, და რაც მთავარია, დასავლეთი არ მისცემს რუსეთს იმის თქმის საფუძველს, რომ იგი მართლა ნატოს ეომება და ეს მხოლოდ რუსული პროპაგანდის და არ ვიცი პოზნერის და სალავიოვის რაღაცა ფანტასტიკის ფანტაზიებში დარჩება, მხოლოდ რომ ახლა რუსეთი და ნატოს ეომება რეალურად და არა უკრაინელებს. გამოწვევები არსებობს ნატოს წინაშე, ეს გამოწვევები არსებობს მანამ სანამ რაშიზმი არ დამარცხდება და ამ წუთას ამ გამოწვევებს ნატო პასუხობს იმით, რომ უკრაინას, რომელიც ამ წუთას მთავარი მებრძოლია, მთავარი ასეთი რა ქვია მონაწილე ამ ბრძოლისა, ამარაგებს იარაღით, ამარაგებს სპეციალისტებით, დგას მის გვერდით და ამარაგებს არა მხოლოდ სამხედრო ტექნიკით, არამედ სამოქალაქო კომპონენტითაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ეს რუსული დაბომბები, რომელიც მიმართულია პირდაპირ სამოქალაქო ობიექტების წინააღმდეგ, ხო, განსაკუთრებით ენერგო ობიექტების წინააღმდეგ, ფაქტიურად აზარალებს სწორედ სამოქალაქო მოსახლეობას უკრაინისა და ამ მიმართულებით ვთქვათ გენერატორები იქნება ეს თუ რაღაცა დამატებითი ენერგია, ენერგო სიმძლავრე ის მიწოდება უკრაინისთვის დასავლეთი დგას უკრაინის გვერდით. მოკლედ ამ წუთისთვის ვითარება ასეთია, უკრაინა იგებს და გააგრძელებს ამ პროცესს, ბუნებრივია, თუმცა ბუნებრივია ზამთრის დადგომასთან ერთად პროცესები ცოტათი შეფერხდება და შენელდება, ანუ წინსვლის პროცესს უგულეს მომთორე თავდაცვის პროცესს ბუნებრივია ასევე გააგრძელდება. ნატო დგას უკრაინის გვერდით და აგერ მინისტერიალზეც ეს აღინიშნა და ასევე ნატო დგას პარტნიორების გვერდით და მთავარი არის, რომ პარტნიორებიც ვაგრძელებდეთ მუშაობას ნატოსთან ერთად, ისე როგორც აქამდე მუშაობდეთ და კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა იხსნება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ამაღლების კუთხით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ნატოს წევრ სახელმწიფოები თანხმდებიან იმაზე, რომ ყველა პარტნიორის უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი ერთი მარტივი მიზეზის გამო. რუსეთი, რომელიც აგერ ფაქტიურად ტერორიზმით არის დაკავებული უკრაინის ტერიტორიაზე, აღარ არის არც რაციონალური და არც პოლიტიკური მოთამაშე, ის უბრალოდ ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც ყველაფერზე წავა საკუთარი სამხედრო პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ამ ნაწილში მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორებმა შეინარჩუნონ ერთიანობა და ნუ ამის ნიშნები გვაქვს ცალსახად და არანაირ ნიშანი იმისა, რომ თქვა ვიღაცა ამ პარტნიორობიდან გადის ან ქრება, არ არსებობს. დავით, მადლობა თემაზე საუბრისთვის. უნდა დაგემშვიდობოთ დავით ზიზიშვილი, სამართლისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის კომუნიკაციისა და საინფორმაციო პოლიტიკის მიმართულების მკვლევარი იყო ჩვენ სტუმარი. საუბრობდით ნატოს მინისტერიალზე. ახლა კი ბოლო ჰეშტეგს გაგაცნობთ. 2022 წლის პირველ 10 თვეში ქმარმა, ყოფილმა ქმარმა თუ პარტნიორმა 16 ქალი მოკლა. 2014 წლიდან 2022 წლის ჩათვლით საქართველოში 190-მდე ქალია მოკლული ფემიციდის შემზარავი ფაქტები და ქალების წინააღმდეგ გამოცხადებული ომი ქალთა უფლებადამცველებისთვის. ამ სტატისტიკის მიღმა გამოწვევ მიზეზებზე, უწყებების ადეკვატურ რეაგირებაზე და საკანონმდებლო ცვლილებების დაჩქარებაზე საუბრობენ. ჩვენ თემატური ინტერვიუ ჩავწერეთ იურისტთან, ქალთა მოძრაობის წევრთან, გვანცა ხონელიძესთან. გვანცა ინტერვიუში უფრო ვრცლად ისაუბრებს ფემიციდესა და ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებზე, სოციოკულტურულ კონტექსტსა და ცვლილებებისთვის საზოგადოებრივი და პოლიტიკური ნების მნიშვნელობა. ბაზე მე გიტოვებთ ინტერვიუს და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაუბრუნდებით. ნახვამდის. კვანცა, გამარჯობა. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საუბარი უნდა დავიწყოთ აი 25 ნოემბრიდან. სწორედ ეს არის ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღე და იწყება ერთგვარად 16 დღიანი საერთაშორისო
კამპანია წელს ქალთა მოძრაობა მთავარ საკითხად ამ 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში დააყენა კანონმდებლობაში სექსუალური ძალადობის ჩანაწერის ცვლილება, რადგანაც არსებული განმარტება, როგორც ცნობილია, მთელ რიგ გარემოებებს უგულებელყოფს და შესაბამისად რიგ დანაშაულებებს ვერ აიდენტიფიცირებს, ვერ აღიარებს. აი, ზოგადად მიმოხილვით რომ დაიწყოთ როგორც ამ საკითხის პრობლემურობით, მთავარი დანაკლისი რა აქვს ამჟამინდელ ჩანაწერს და ასევე რას გვეუბნება საერთაშორისო სამართალი, აი საერთაშორისო პრაქტიკა და სტანდარტი როგორია? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემაზე საუბრის უფლებას მაძლევთ და სიურცეს ამისთვის. მოდი დავიწყებ სტატისტიკით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სტატისტიკა, ყველა ეთერში გავიმეოროთ. 2014 წლიდან 2022 წლამდე სამწუხაროდ ამ სტატისტიკას ეს ბოლო კვირებში მიმატებული ძალადობის შემთხვევები და ფემიციდის შემთხვევები არ აქვს მიმატებული, თუმცა 190 ქალამდე არის მოკლული თავიანთი მეუღლეებისა თუ ყოფილი პარტნიორების მხრიდან. ამ სტატისტიკას როცა უყურებთ, ხედავთ, რომ ქალზე ძალადობა მისი ქალობის გამო, ნუ რა არის ხო ფემიციდი? ქალზე ძალადობა, იმიტომ რომ ის არის ქალი და იმიტომ რომ ის იღებს გადაწყვეტილებებს მისი პიროვნული ცხოვრების შესახებ, მისი სხეულის შესახებ და ეს ავტონომიური გადაწყვეტილებები არსიამოვნებს ბრჭყალებში, ან ამ გადაწყვეტილებების მიმართ არ არიან მიმღებლები მისი ყოფილი პარტნიორები, ან ოჯახი, ან კულტურა და ასე შემდეგ. როდესაც ესეთი მომენტებული ძალადობის წიაში დგას ქვეყანა, მან აუცილებლად უნდა გამართოს პირველ რიგში კანონმდებლობა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ კანონმდებლობაში არის დიდი ხარვეს. ამას მარტო სამოქალაქო საზოგადოების წევრები არ ხედავენ. სტამბულის კონვენცია და საერთაშორისო სამართლის ნორმები ბევრი წელია, ეს გუშინდა დღეს არ დაწყებულა, ბევრი წელია მიგვითითებენ იმაზე, რომ სისხლის სამართლის კოდექსში, კონკრეტულად 127 მუხლში, რომელიც ეხება გაუპატიურების ცნებას, გაჩნდეს ქალის ავტონომიურობის და ნების თავისუფლების განსაზღვრელი კონცეფცია, სიტყვა თანხმობა. მაყურებლისთვის მარტივად რომ იყოს გასაგები, არა იურისტი მაყურებლისთვის, ხო? როგორ ფორმულირდება ჩვენი ეხლანდელი მუხლი გაუპატიურების შესახებ? თუ ქალი ამ პროსტორადამ ძალადობის მსხვერპლი არის აუცილებლად ნაცემი, მას აქვს ფიზიკური გამოვლინებები ძალადობის და შეწინააღმდეგების, მხოლოდ ამ შემთხვევაში, როდესაც ექსპერტიზა ამას დაადგენს, ეს საქმე სასამართლომდე მივა გაუპატიურების მუხლით. სხვა არცერთ შემთხვევას ხას მოსვამ არცერთს, როდესაც ეს შემთხვევები შეიძლება იყოს ამაზე 5ჯერ და 10ჯერ მეტი, არ აღიარებს ჩვენი სისხლის სამართლის მოქმედი კოდექსი, რომ ეს შეიძლება იყოს ქალის გაუპატიურება. საინტერესო იქნება აი მაგალითის დონეზე, რომ ვთქვათ, არსებული კანონმდებლობით რა შემთხვევები შეიძლება არ ჩაითვალოს სექსუალურ ძალადობად, როდესაც რეალურად აქვს ადგილი გაუპატიურებას, სექსუალურ ძალადობას და ასე შემდეგ. როდესაც ფაქტის წინაშე დგას ქალი, რომ ის თვლის საფრთხეს, რომ მას ან მოკლავენ, რომ შეეწინააღმდეგოს, ან თუ დათანხმდა გარკვეულ არასასურველ, მისთვის არასასურველ სქესობრივ კომუნიკაციაზე, გადარჩება. ანუ ეს მარტივი ფორმულირება. შესაბამისად, იგი ფიზიკურად აღარ ეწინააღმდეგება მოძალადეს და რადგან აღარ ეწინააღმდეგება, მას არ აქვს კონკრეტული, თქვათ, ანზე შემოხეული დაურჯებები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ პირველი შიში დგას სიკვდილის შიში. ან მას ემუქრებიან სიცოცხლის მოსპობიდან, ის ფიქრობს, რომ ეს რისკი არის ძალიან რეალური. სხვა შემთხვევები განვიხილოთ. ჩვენ ქვეყანაში ძალიან მაღალია ქალებზე ეკონომიკური ძალადობა. იმ სიტუაციაში, როდესაც გემუქრებიან, რომ მაგალითად, და ვთქვათ, ეს არის პარტნიორთან ან მოქმედ მეუღლესთან კომუნიკაციის დროს და გეუბნება პარტნიორი, რომ შენ მასზე ხარ ეკონომიკურად დამოკიდებული, ის შეგიწყვიტავს სარჩოს, ის არ მოგცემს იმ ფინანსებს, რაც შენ გჭირდება სიცოცხლისთვის, ან არ გამოკვებავს შენს შვილებს, თუ არ
დათანხმდები კონკრეტულ არასასურველ იმ სიტუაციისთვის არასასურველ ქმედებაზე, ანუ სქესობრივ კომუნიკაციაზე. ესეთი ტიპის თანხმობაც არ მიიჩნევა საერთაშორისო სამართლის მხრიდან, როგორც ქალის მხრიდან გამოვლენილი სრულფასოვანი ნების თავისუფლება. და როდესაც სისხლის სამართალი არ აძლევს მას უფლებას ან იმ სიტუაციაში, ან შემდგომ, როდესაც იგი ძალას მოიკრებს, ედავს მოძალადეს, ეს ითვლება ხარვეზად კანონმდებლობის და უდიდეს ხარვეზად. ასევე გავიხსენ ძალიან ძიმე, აი ეხლა მოხდა ეს მონაზონის გაუპატიურებასთან დაკავშირებით, რომ სამწუხაროდ არც ერთი ძალაუფლებრივი სუბიექტი, არც ერთი ადამიანი, რომელსაც ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე ნარატივებზე ზემოქმედების საშუალება აქვს, არ გამოსულა ტელევიზიით ან თავისი სოციალური მედიით და არ მიუმართავს საზოგადოებისთვის და არ დაუგმია ეს ფაქტი. არ უთქვამს, რომ მოძალადეები უნდა იყვნენ სასტიკად დასჯილები. ანუ ჩვენ ვხედავთ რაღაც დრამატულ, საშინელ ძალადობრივ ფაქტებს, მაგალითად ერთი კვირის წინ ყოფილმა მეუღლემ მისი ყოფილი ცოლი ცოცხლად დაწვა და ამ ამ მოცემულობის განმარტებას ვერ ვიღებთ ვერც ერთ ძალაუფლებრივ სუბიექტისგან, რომ ეს არის ფემიციდის შემთხვევა. ეს არ არის ერთეული ტრაგიკული შემთხვევა. არც ერთ სკოლაში ჩემი ეხლანდელი მონაცემებით არ მიდის თუნდაც ამ ფემიციდის მომეტებულ სტატისტიკის პარალელურად ახალგაზრდა გოგოების ცნობიერების ამაღლება, რა არის ფემიციდი, როგორ ებრძოლონ, როგორ აღმოაჩინონ. ოჯახში თუ არ ელაპარაკება ვინმე, საჯარო სივრცეში მაინც უნდა ესაუბრებოდეს, ხო? ანუ ჩვენ ვხედავთ ყველა სივრცეში დახშული არის ფემიციდის სისტემურობის აღიარება და თითქოს რაღაც ეს არის ინდივიდუალური ტრაგედია. ეს არ არის ინდივიდუალური ტრაგედია. ჯერ ამაზე უნდა შევჯერდეთ. გვანცა, საჯარო განცხადებებზე დაიწყეთ საუბარი, გამოხმაურებებზე და როგორც აღნიშნეთ, რეალურად ყოველი შემზარავი ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ ერთგვარი მოლოდინია თუ რამდენად დაიმსახურებს ეს ამბავი ადგილს პოლიტიკურ დღის წესრიგში თუ საზოგადოებრივ დღის წესრიგში, გამოეხმაურებიან თუ არა თქვენ აღნიშნეთ ცნობილი სახეები, ასევე პოლიტიკოსები, რაც ხშირ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, დაგმობენ თუ არა ქალთა მიმართ ძალადობას და აი რა განაპირობებს იმ ფაქტს, რომ საჯარო განცხადებები, სოციალურ ქსელში გამოხმაურებები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, განსაკუთრებით პირველი პირებისგან და ასევე ცნობილი საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანებისგან ნაკლებად გვხვდება, ან თითქმის არ გვხვდება საერთოდ. ჩემი აზრით ამას განაპირობებს არა მარტო ჩემი აზრით, ნუ ეს არის დასწავლილი პატრიარქალური ქცევა, რა ძამარტივად რო ვთქვათ. რატო ხო? ანუ მრავალი 10 წლეულის მანძილზე, 100 წლეულების და 1000 წლეულების მანძილზე დავისწავლეთ, რომ ქალებს ვექცევით მეორად სუბიექტებად, მეორად მოქალაქეებად და მათზე განხორციელებული არც ფსიქოლოგიური, არც ფიზიკური ძალადობა, არც მათი მკვლელობა არ ითვლება პირველ პრიორიტეტად, ხო? ანუ თუნდაც ის, რომ კანონმდებლობაში ცვლილება არის შესატანი, ეს გუშინად დღეს არ გაგვიგია, მაგრამ რატომ ღაც არავინ არ გამოჩნდა მანამ, სანამ საერთაშორისო ორგანიზაციამ აღიარა და გითხრეს, რომ თქვენი ევროპული მომავალი წარმოუდგენელია, პირდაპირ ესე გითხრეს, კანონმდებლობის უფრო, ასე ვთქვათ, სენსიტიურობის გარეშე, ხო? კანონმდებლობა უნდა გახდეს უფრო ქალზე ორიენტირებული. მოკლედ, ამას კიდევ ხელს უწყობს ზანშორს, რომ არ წავიდეთ პური ველი და ზოგადად ჩვენი სამოქალაქო სივრცეც. მხოლოდ რაღაც წარმოსახვით დაპირისპირებებში არიან ჩართული ჯგუფები და რეალური პრობლემების და რეალურ გამოწვევებზე ლაპარაკი მიიჩნევა არაპოპულარულად ან წამგებიანად. ეს არ უც, ეს არის რაც მითი, რომელიც უნდა დაიმსხვრეს. ასევე ის, რომ
თითქოს რაღაც ხო ხვდებით, ანუ ქალების ღია მხარდაჭერა გულისხმობს მოძალადე მამაკაცების ღიად დაგმობას, რაც ასე ვთქვათ, ჩემი აზრით ბევრში შიშსაც იწვევს, იმიტომ რომ მიმდენად ღია არის ჩვენი კულტურა მოძალადე მამაკაცების მიმართ და იმდენად გულმოწყალია, თქვენ ინტერვიუებიც რო ნახოთ, როგორ საუბრობენ ამ გარდაცვლილი მოკლული ქალების მეზობლები, ყველა საუბრობს, როგორ საცოდავი იყო მკვლელი და როგორ შეელახა ამ მკვლელს თავისი ღირსება თუ თავისი ჭალებში ეგო თუ არ ვიცი რაც ქვია. ანუ ჩვენი კულტურა ძალიან გაჯერებული არის მოძალადის მიმართ კეთილგანწყობით და შესაბამისად ღია გამოსვლების შიშიც დარწმუნებული ვარ, იმიტომ არის, რომ ასე მოძალადის დაგმობა უწევთ და შემდგომ ეშინია თან ნეგატიური მთელი თავდასხმის, იმიტომ რომ გადავხედოთ ქართულ სიტუაციას და კონტინგენტს ნებისმიერ ველში მოძალადე ჯგუფები არიან ძალიან დაწინაურებულები, პოპულარულები, ბევრი მიმდევარი ყავთ. აღსანიშნავია, რომ დედათა მონასტერში რამდენიმე დღის წინ მომხდარ დანაშაულს მონაზონის მიმართ ძალადობას, როდესაც საპატრიარქოს პრესის სამსახური ხელმძღვანელი ანდრია ჯაღმაიძე Facebook სტატუსით გამოეხმაურა, არ იყო ძალადობა ერთგვარად დაგმობილი. ეს ყოველივე შეფასებული იყო როგორც ანტიეკლესიური კამპანიის შედეგი, რომელსაც მისივე თქმით მედია ეწევა. არადა საზოგადოების ნაწილისთვის, მათ შორის რიგი ქალებისთვის, რომლებიც ძალადობრივ გარემოში არიან, შესაძლოა საპატრიარქოს პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტიც იყოს. ეს ამ საშინელ მოვლენაზე ესეთი გამოხმაურება მიუთითებს რაზე, ხო? როდესაც შენ ყავს მრევლი, რომელსაც აქვს შენი იმედი და არც თუ ცოტა არის საპატრიარქოს მრევლი ქართულ მოსახლეობაში, ისინი ელოდებიან შენგან მაღალ მორალურ ორ და ყველაზე პირველი რაც არის ემოციურ მხარდაჭერას და შენ ამას არ აძლევ, ეს არის უდიდესი შეცდომა და ჩემი აზრით დანაშაული. რეალურად საპატრიარქო როგორც ძალიან ძლიერი ინსტიტუცია, სახელმწიფო როგორც ძალიან ძლიერი სტრუქტურა, ორივე უნდა ზრუნავდეს, რომ თავიანთმა მოქალაქეებმა იმდენად იგრძნონ თავი მყარად და ემოციურად და მორალურად ხელშეწყობილად, რომ დაიწყონ ძალადობის თემებზე ღიად ლაპარაკი. თუ ესე არც ერთმა არ დაგმო ღიად მოძალადე, რომელი ქალი გამოვა და რომელი ქალი იტყვის, რომ აი სასამართლოში მიმაქვს საქმე, იმიტომ რომ გამოვპატიურეს. აი სასამართლოში მიმაქვს საქმე, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად ძალადობენ ჩემზე. ანუ ძალაუფლებრივი სტრუქტურებისგან ამ ქალებს ზურგი აქვს შექცეული. ქალებისგან არის გარკვეული მოლოდინები, რომ სწორედ ამ გადამწყვეტ ცვლილებებში თითოეული რგოლი იქნება ჩართული შესაბამისად და ასე ვთქვათ ადეკვატურად. პოლიტიკური ნება რამდენად არსებობს იმისთვის, რომ ქალების უფლებები იყოს დაცული ქვეყანაში? პოლიტიკური ნება მანამდე არ იქნება ღიად გაცხადებული ჩემი აზრით, მანამ სანამ გარედან არ იქნება ძალიან დიდი, ძალიან ფართო მასშტაბიანი კამპანია, ძალიან ბევრი ქალი მანამ სანამ არ მობილიზდება და არ იტყვის, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ გვჭირდება სპეციფიური დაცვა მომეტებული ძალადობისგან. ჩემი აზრით, ჩემი ძალიან სუბიექტური აზრით, ეს ნება შენელებული იქნება მანამდე. რა შეეხება ცვლილებებს, მე მაგალითად მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ 150 დეპუტატი და მხოლოდ 26 დეპუტატი ქალია, ეს ძალიან ცოტა მაჩვენებელია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაიზრდება ეს მაჩვენებელი. მიუხედავად ამ ცოტა პირობ, ანუ ცოტა რაოდენობის პირობებში, ეს ქალები ცდილობენ, რომ ფემიციდზე შიგნიდან ისაუბრონ. თუმცა ამას ვერ ვხედავ კაცი პოლიტიკოსების მხრიდან, რაც არის კიდევ ერთხელ სიმპტომი იმისა, რომ მაინც დუმან და მაინც არ აქვთ ამ სურვილი ღიად ამ თემებში ჩაერთონ და ყოველთვის, აი ყველას გაგახსენებთ, თუ არიცით შეგიძლიათ ინფორმაციაც მიიღოთ იმ ქვეყნებში, სადაც
ქალთა მიმართ ძალადობა შემცირდა, ყველგან მხოლოდ ქალები კი არის ბრძვიან. აუცილებლად კაცი პოლიტიკოსებისა თუ კაცი პოპულარული რების მხრიდან კეთდება ძალადობის დაგმობის განცხადებები. ანუ მხოლოდ ქალთა ბრძოლა არ არის ეს. ქალებმა უნდა გავზარდოთ ცნობიერება ფემიციდზე, ქალებმა უნდა ვისაუბროთ ჩვენ შემთხვევებზე, მაგრამ კაცების მხარდაჭერა ამ სიტუაციაში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მადლობა გვანცა ინტერვიუსთვის. ძალიან მნიშვნელოვანია როგორც აღნიშნე თითოეული რგოლის შეფასება და მისი პასუხისმგებლობის აღება, ასევე თავად ქალების და კაცების სოლიდარობა და მხარდაჭერა ერთმანეთის. მადლობა თქვენ, რომ მომეცით საშუალება ამ თემაზე მესაუბრეთ.